ახალი მეჩეთისთვის ნაყიდ მიწაზე მათ მაინც გახსნეს შეიძლება ითქვას ფიცრული, სადაც ყოველ პარასკევს ლოცულობენ. ეს გზა დანგრეულია და შეიძლება ითქვას ნელად მისაღწევი. ყველაფერი კეთება იმისთვის, რომ მუსლიმ მრევლს გაუჭირდეს ამ ადგილამდე მიღწევა და საერთოდ გადაიფიქროს მეჩეთის მშენებლობა. იქ მოსახლეობის მხრიდან რაღაც წინააღმდეგობა ხო არ ხდებათ თქვენ? მოსახლეობის მხრიდან იქ მცხოვრები კორპუსები არის და მოსახლეობის მხრიდან აქტიური განცხადებები ან აქციები არასდროს არ ყოფილა ნამდვილად და ეს ადამიანები ხელს არ გუშლიან, რომ ჩვენ იქ მეჩეთი ავაშენოთ. ეს არის მთავრობის მიერ პირდაპირ უარის თქმა, რომ პარასკევობით იქ ლოცვა უკვე შესაძლებელი არის. კი, შესაძლებელი არის. თითქმის წელიწადნახევარია იქ ლოცვა ყოველ პარასკევს სრულდება. ყოველ პარასკევს ეს დიდი ლოცვა, რასაც ეძახით, ის ლოცვა სრულდება, თუმცა ყოველდღურად ეს მეჩეთი მაინც ფუნქციონირებს. ანუ მეჩეთს დავარქმევდი რეალურად რაღაცა ესეთ უბრალოდ აშენებული შენობა არის, ანუ ამას მეჩეთი რეალურად არ ქვია, მეჩეთს ჩვენ სხვა რაღაცას ვეძახით რეალურად. აჭარაში თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მოსახლეობის თითქმის ნახევარი მუსლიმი არის, ამ შემთხვევაში ალბათ ხმების მოპოვების ყველაზე კარგი საშუალებაა, იმიტომ რომ თუ შენ ნდობას მოიპოვებ იმ ხალხისგან, რომელიც შენ მომავალში ხმას მოქცევსა და აგირჩევს არჩევნების დროს, ძალიან კარგი საშუალებაა, რომ მათ იმედი მისცე, დაპირებები მისცე. და ამას ძალიან კარგად იყენებენ, იმიტომ რომ აი ყოველი ახალი ანუ აჭარის თავმჯდომარის მოსვლა იწყება იმ ფრაზით, რომ იცით რა, თქვენ ნამდვილად აშენდება მეჩეთი, ამ ეტაპზე საუბრები არ არის დაწყებული, მაგრამ ჩვენ გვპირდებით, რომ ეს გაკეთდება. თუმცა როგორც კი მოვადა ეს საუბარი პირველივე სხდომაზე იქნებ გაცხადდება, შემდეგ ეს ყველაფერი ისევე ქრება, როგორც აი არაფერი, აი მთელი დანარჩენი რამდენი წელიც იქნება, იმდენი წელი ყველა ბაირამზე, ყველა დღესასწაულზე მოდია, მკვირდებია, რომ კი, აუცილებლად იქნება, თუმცა ეს არის ჩვეულებრივი ფუჭი დაპირება. თურქული უბანი უწოდეს ამ ხალხისგან გამიჯნულმა ადამიანებმა ბათუმის ამ რაიონს და სასწრაფოდ საქართველოს ხუჯრიანი დროშა გამოფინეს. სიმბოლოს უპასუხეს სიმბოლოთი.